მე შესავალი ზურასთან დაკავშირებით გასაკეთებელი ბევრი არ მაქვს და ახსნი მიზეს რატომ. შენ ძალიან ესე mild პროფესიულად სწრაფად გადახვედი გმირებზე, რომელთაც კითხულობ, აბა როგორ ხართ პოსტპანდემიურ სიტუაციაში. ზურას ბიზნესი არ იყო დახენილი მანამდეც. ძალიან გრძელი და რთული გზა გაიარა, მაგრამ თავისი მრავალმხრივობით, თან ესე მოცვით ყველა მიმართულებით, პიროვნული და პროფესიული თვისებების გამო დიდ სიყვარულს იმსახურებს. საქმიანად ყოფნას ეს არ ყოფნის მარტო. ანუ საზოგადოების სიყვარული. მან სული გული, თავი, ტვინი, ტანი, ყველაფერი ჩადო ამ ყველაფერში. როგორ გამოიარა ეს პერიოდი და როგორი დაგვხვდა თუ არა რაღაცით განსხვავებული ზურა შევარდნაძე თუ მისი უპირატესობა პირიქით ისაა რომ არც შეცვლილა. შეიცვალა, ხო? უცებ მოახდინა გადაწყობა ბევრ რამეზე. მე მახსოვს პირველი დღე, როდესაც აი ეს დაბნეულობა გაჩნდა უცებ და მისი ერთ-ერთი მესიჯი, რომ რა ვქნათ ახლა. მეორე დღეს უკვე მას საქმე დაწყებული ჰქონდა. და ეს საქმე იყო ის, რომ უნდა და გაემართა ხელი ბევრისთვის, ვისაც სოფელში უნდა და რაღაცის კეთება, ვისაც მიწის პატარა ნაკვეთი ჰქონდა, ვისაც უნდა და რომ ვერანდაზე, აივანზე გაეკეთებინა პატარა ბოსტანი, დაეხმარა ამ ადამიანებს, თავისი ჩითილებით, თავისი აი ამ ბოსტნის ვთქვათ ატრიბუტიკით რაც კი არსებობს თავის ვთქვათ თესლის დარიგებით გაყიდვით ერთი ფაჯრიდან ყიდდა ამ ყველაფერს ყიდდა და პლუს აძლევდა რჩევებს ეს იყო მე ერთხელ რომ მივედი ვთქვათ რიგი იდგა როგორ გითხრა აი პოლიციის შენობა საკმაოდ შორს არის მისი გარდენისგან და აი ეს დისტანციური უზარმაზარი რიგი იდგა მინდა გითხრა რომ სხვათა შორის ესეთ რაღაცას კი გამანდა რომ 3 წლის წინ იტალიიდან ჩამოიტანა ნერგები 3 წლის განმავლობაში აი ამ ნერგების აი ამ პანდემიის პერიოდში მან ეს ვალი დაფარა და იტალიელები რეკავდნენ რომ პრაქტიკულად ყველაფერი გაჩერებული როგორ მოახერხე და როგორ შეძელი ზურას აქვს პასუხისმგებლობის ძალიან დიდი გზნობა იმიტომ რომ მასთან დაახლოებით 15-მდე ადამიანი მუშაობს პირველი რაზეც ის დაფიქრდა აი ამ ადამიანებისთვის როგორ უნდა გაემართა ხელი მისი საქმიანობაც დაკავშირებული იყო ამას ხო და აი ეს 15 ადამიანი პირნათლად აი ამ 2-3 თვის განმავლობაში შეინახა როცა ამბობენ რომ მასთან რაღაცა ძვირი ხის არ გეგონოთ რომ ეს არის ეს ზურას ჯიბეში მიდის ეს თანხა არა ეს თანხა მიდის გარკვეული ადამიანების ხელფასზეც იხარჯება და ეს ადამიანები უმუშევრები არ დარჩენილ კიდევ ერთი რაზეც მინდა ვისაუბრო მე ძალიან ხშირად მაღიზიანებს ხოლმე ტელევიზიაზე ძალიან ხშირად ისმის დაგვეხმარო სახელმწიფო მესმის დასახმარებელი მართლა ბევრია მაგრამ ჩვენ ეს რაღაცა სლოგანივით ვაქციეთ ხო ყოველდღიური სიტყვა გახდა და ფრაზა გახდა ზურა არასოდეს არ იყო ვინმეს და რამეს ხელი შემყურე. თავისით დაიწყო, თავისით განვითარდა. ახლაც ამას ბიზნესი არ ქვია, ეს არის რაღაცა აი ამ დარგში შესვლის პირველი ნაბიჯები და დიდი ინტერესი რომ თავის საქმეს, თავის კუთხეს მიიღო. კი, ეს არის პატარა საწარმო, ასეთ საწარმოები გურიაშიც მომრავლებულან სხვათა შორის. ეს არის მინი ფაბრიკები, შეიძლება ითქვას, აი პირველი კუსტარული დანადგარები რაც გაჩნდა გურიაში, როცა ჩაის წარმოება დაიწყეს, აი ზუსტად ისეთი ხის, ძალიან ეკოლოგიურად სუფთა და ძალიან გამძლეც და ძალიან გათვლილი ყველაფერზე მთელ პროცესს ჩაი როგორ უნდა დამზადეს დაკრეფიდან თქვათ სანამ ის აღმოჩნდება ჩვენს ხო მაგიდაზე აი იმ პროცესს თლიანად გადის ისე როგორც ჭირდება ნამდვილ ჩაის აქაც თავის კუთხეს დაეხმარა ძალიან ბევრი თავის თანასოფლელი რომელიც ჩაის პლანტაციაში თავისთან არ მუშაობს მას რაც გააჩნია ამის შესყიდვით არის დაკავებული ჩაი ხო ვისაც დაგჭირდება ამის შემდეგ ნამდვილი ქართული ჩაის დაგემოვნება თავისი ყველანაირი გემოვნური თვისებებით ჩვენ შეგვიძლია რომ ასეთი ჩაი დავაგემოვნოთ გარდენიაში კი ბატონო მაგრამ გარდენიაში დაგემოვნების გარდა შევძლებ თუ არა მის შეძენას შევძლებთ შეძენას კი ეს არ არის ბევრი წამალივით არის სადაც 500 კილოგრამი არის სულ მაგრამ იმედოვნებია რომ უფრო ბევრი ადამიანი ჩაერთვება ამაში და უფრო ბევრი მოიტანს თავის მოწეულ ჩაის ეხა იტალიელები სიხარულით უყურებენ საქმიანდილას და ბრავისიმო ზურა პერკე ზურას ეკუთვნის ბრავისიმო არა ნუ ხა გეუნები იმ შოკი აქვს იქ ალბათ წაიქს არა იქ იყო მართლა ესეთი შოკი კარგი, დავიწყეთ ზურა შევარდნაძეს და მანჯგალაძის საქმიანები. მანას კიდევ ერთხელ ვუცავ და თქვენს გილოცავთ მანა მანჯგალაძის დაბადების დღეს და ეხლა კიდევ ვნახეთ საქმიანების მორიგი ისტორია ზურა შევარდნაძის. ლადიმე და ესმა წულაძის შთამომავლები იყვნენ აქ ამ სამ ოჯახში განაწილებული. ეს სახლი რო ავაშენე და აქ დავჯექი, მივხვდი რომ ძალიან ბებია ჩემს ძალიან გაიხარდებოდა რომ მის ეზოს მოუარე.
და აქაურობა რაღაცა ჩემთვის კუთხეთ გავიკეთე. მაგრამ მივხვდი რომ რაღაცა მნიშვნელოვანი აკლია და დავიწყე ამაზე მართლა დარდი რომ რაღაცა აკლია და მივხვდი რომ იხვების ხმა აკლია. კვატიების ხმა აკლია წყალში. და წავედი და მოიყვანე სამტრედიდან იხვები და ჩავყარე ამ რუში და მივხვდი რომ ეს არის ზუსტად ის იყო რაც მინდოდა. იმდენი სიყვარული მაქვს მიღებული რომ მას მერე ვარიგებ და არ გათავდა. მასწავლეს რომ მარტო არ ახარ დედამიწაზე და ბევრი ხალხია შენს ირგვლივ ვიზეც უნდა იზრუნო და იფიქრო. მასწავლეს რომ შენ აზრს ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს. თუ სხვაც კარგად არ არის, შენ მარტო კარგად ვერ იქნები. ეს სული გამზეურებული თეთრეულის. გურია ეგა. ვერ გავშორდი ამ გაფუმფულებულ ლეიბებს. იქ რო დაწვევი და გახუხულებული რო არის, აი ეგ არის. უხე პამიდორის საცივი. ჭაც რო გადატეხავ კარგად სქელი კეცის ჭაც, აი ასე ოდოში ჭადი რომ და იმას რომ გატეხავ და ორთქლი რომ აუვა, ეგ არის გურია. თბილისში გარდენია აქვს. აქ ბაღში კი ნამდვილი სამოთხის პატრონია. ლურსმის გარეშე აშენებული ხისო და კიქოძეების სახლის კიბე ბორჯგები, ჭა, რო, ბაბუას დარგული წაბლები და ბებიას ბლისხე. გასვენება, ქორწილი, ახლობელი, გარეული, შინაური, ყველა არც ერთ შესაძლებლობას არ ვტოვებ რომ აქ არ ჩამოვიდე. ჩემია, აქ ვარ მე, ესაა ჩემი. მიყვარს ყველაფერი, ხმა მიყვარს, წვიმა მიყვარს, მეზობელი მიყვარს, ახლობელი, ყველა მიყვარს აქა და ყველაფერი. ახლა მიზეზიც აქვს. ჩაის აკრეფა ჩამოვიდა. ბახვის მექანიზაციის ფართობში, ასე ქვია მის ნაკვეთს. სხვებივით ჩაი კი არ მოთხარა, პირიქით როგორც იცის მოუარა, გასხლა და უკვე რამდენიმე წელიწადია თავის მოწეულს მეზობლების მოსავალსაც ამატებს. იცი რა, ადვილად ვფიქრობ მაგაზე მარტივად. მგონია რომ კულოკებში უნდა გავახვიო, როგორც იყო ისე. მინდა რომ ჩაერქვას და არა ჩაი. და რა ვიცი, კარგი, გემრიელი, ნამდვილი პროდუქტი შეეძლოს ჩემს ახლობლებს, ჩემთან მოსულ სტუმრებს. მეც შემეძლოს ჩემს ახლობელს რომ მივაწოდო, ვაჩუქო. იქ სადაც ადრე ჩხაოდა ტურა და ჩაის კულტურა გააშენეს, ყველაფერი შეტრიალდა. ჩაის ინდუსტრია წარსულს ჩაბარდა და ისევ ტურები ჩხავიან ტყეთ ქცეულ ძველ პლანტაციებში. წარსულს ჩაბარდა გეგმად ქცეული 600,000 ტონა მწვანე ოქრო. ბოლოს მანქანებით ჩაის მაკრატლები და ნამგლით რომ კრეფდნენ. ბოთოლზე მეტი გვიმრა ფურჩხი და ტოტი რომერია. ასე გახდა ქართული ჩაი ინდუსტრიალიზაციის მსხვერპლი. ჩაიგერა მტვერი იყო, კაცო, ცელავდით ბოლოს. ბოლოს ისე გავკადნიერდით რომ ამ ჩაის ბუჩქებს ვდღვნიდით. და ფოცხით ფოცხავდით მწკრივებს შორის, ეგეთიც იყო. გურიაში არავინ იტყვის ჩაიში მივდივარო, გეტყვიან ჩაში მივალო. ახლაც სათხილეს მიუყვება თავის პატარა ბრიგადასთან ერთად, ჭილოფი შერჩენილი ქუდები და გოდორ კალათებით. ისეთი ხალისით მიდიან ჩაში მერგოლურებმა რომ იცოდნენ. ციცო ბებია ძველი მეჩაია, 86 წლიდან 80 ჩაში მაქვს გატარებულიო. სოციალისტური შრომის გმირი არა, მაგრამ მოწინავე მეჩაია კი ვიყავიო. რაიონულ გაზეთ ლენინის დროშაშიც დაბეჭდილა მისი სურათი. ინა გვერდზე ვიყავით მე და თავმჯდომარე. სურათი. იგიც ახლაც მაქვს ბლოკნოტი მის სურათზე. ჟურნალი. ახლაც ვერ თახვდებიან, რატომ იყო კარგი ძველი დრო. არგუმენტები ბებიასაც აქვს. 20 კაპიკს უმაღლესი ხარისხის ფოთოლში იღებდა და ის 20 კაპიკი ურჩევნია დღევანდელ ორ ლარს. წონავი რომ წონაში თავისას ითხოვდა, ეგ აღარ ახსოვს. 20 კაპიკი რა ფერჯობდა ორმანეთს კაცო, გადირიე. ჯობდა ძალა ხონდა იმას ძალა. ძალა ხონდა აფერი 20 კაპიკს ძალა ხონდა. აფერი ძალა არა, ახლა ულია იგი. და სიტკა რომ იქონდა მწონავს იქა იყო? სიტკა ახლა იღებდა, მაგრამ ბაირაია. სიტკა 100 კილოს რომ აწვენდნენ 80-ია უჩიოდე. 20 კილო იმის იყო. 20 იმის იყო მწონავის. კაი იყო მე მაგი? კაი იყო ჩივა. დაიბნენ გურულები რა უნდა ეკნათ ჩათქცეულ გურიაში სხვა. დიდი დრო დაჭირდათ რომ მიბრუნებულიყვნენ და დარჩენილი ჩაის პლანტაციებისთვის მიეხედათ. პატარა მეურნეობები აეწყოთ. ზღვაში წვეთია, მაგრამ აინც თითქმის ყველა სოფელში ჯერ ჩაის მოწევას იწყებენ და მერე პატარა საწარმოები ჩდება. მე მახსოვს გაჩიჩინებული აქაურობა. მახსოვს ადამიანებს, რომელსაც ვეღარ ვცნობდი, ჩემი ოჯახის წევრებს ვეღარ ვცნობდი. დაიბნა ყველა. მახსოვს მაყვალა ნოქარი მაღაზიაში იდგა და არაფერი გასაყიდი აღარ იყო. დაფნის ზეთი იყო ასე ბოთლებით, დუხის ბოთლებით. ეგ იყო ბოლო, რაც მაღაზიაში დარჩა. ნელა ყველაფერი გაქრა. გაჩერდა ყველაფერი, ფაბრიკები გაჩერდა. იქიდან მოყოლებული დღემდე ძლივს მოხერხდა, რომ ადამიანებმა შეძლეს პატარ-პატარა საოჯახო მეურნეობების მოწყობა, პატარა ხის როლერის დადგმა. ეს ძალიან რთული ამბავი იყო. როგორც გურიაში ამბობენ, სეზონზე რამდენიმე ზბორი, ანუ კრეფა იყო. იკრიფებოდა ყველაფერი. ზურას ჩაში კი მხოლოდ დუყი იქნება. ისაც მართლა მწვანე ოქროთ ითვლება. ცოტა ყუფუნიასავით ვლაპარაკობ, მაგრამ ისე
ამ ფოთოლს ყველას თავისი სახელი აქვს. ამას თევზი ფოთოლი ქვია მაგალითად და ამის იქით აღარ ვარგა. რაც უფრო წვეთს და ჭყინც მოწყვიტავ, ეს ბიოლოგიურად რომ გითხრათ და ბოტანიკურად, წვენების მოძრაობა უფრო ხშირია, ფერმენტაცია უფრო მიდის, უფრო სურნელოვანია. თავარი ამ ყველაფერში არის რომ იყოს რაც შეიძლება ნაზი. და რაც უფრო წვერებს მოკრიფავ, თლათ ამას თუ მოკრიფავ და ამას გააშრობ და მოგრიხავ, კიდე უკეთეს ხარისხს მიიღებ. ასკანაში პატარა ჩაის ფაბრიკაც მეზობელ მოყრებთან ერთად ისე გამართა, როგორც პირველ ჩაის ფაბრიკებში კეთდებოდა. მუხის საგრეხი როლერები, ხის აშრობები. ჩაი ყველა პროცესს გადის: დაღრობა, გრეხვა, ფერმენტაცია და შრობა. უდანაკარგო წარმოება აქვთ. ღუმელი თხილის ნაჭუჭზე მუშაობს. არც ხმისი ხელი შემყური გამختარან, არც სახელმწიფოსთვის დაუწყია თხოვნა. პროფესიით მშენებელმა ჩაის წარმოებას მიიღო ხელი. ნელ-ნელა გამართა წარმოება. ახლა ოჯახსაც არჩენს და მეზობლებსაც ხელს უმართავს. დიდი მაყოფილი მყავს კიდევ მეზობლები ადამიანები, რომლებისგანაც ჩემი ფართობის გარდა ზედმეტი ჩაის რომ საჭიროა ღებულობდა, შესყიდავს ვაწარმოებ. ყოველდღე ნახევარი 1 კილოგრამი ჩაში სუდი ფული არა აყო ჩემ ხუაში, ურის ფულს ჯოინლობენ. ნამდვილი ქართული ჩაის გემოს გახსენება ან გაგება თუ მოგინდათ, გარდენიას უნდა ეწიოთ და გურულად ჩა უნდა იკითხოთ. ჯერ წამალივით იქნება სულ 500 კილო. მივყიდო ზოგიერთს, ვინც არ მომწონს, იმათ მივყიდო, ვინც მომწონს, იმათ ვაჩუქო. რატომაც არა. გურულები ამბობენ, კორონამაც ვერ მოგვაგნო, ისია დავიწყებული გურიაო. არადა შეიძლება ერთმა ბიძგმა დაიწყოს ყველაფერი. ისე როგორც მებაღეობაში მოახდინა. ერთმა კაცმა მივიწყებული პროფესია გააცოცხლა და პრესტიჟული გახადა. ახლა რომ გზაზე ერთი კაცი მიდის, არ გამორიცხოთ, რომ ჩაის დიდი ამბავი დამართოს. შეუძლებელი მისთვის არაფერია. მანამდე კი იცოდეთ, რომ ამ ცალაჟვარდე გურიიდანაა მისი ჩა. აქეთ ამოდით, მოვიროთ, შეხედეთ, ზეს ახლოა. აქ ყოლების ალფები, ირმების საბალახვაა და ეს გურია კი არა. სიცოცხლის სამოსახლოა.